გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის 2023 წლის სოციალური პაკეტი 2 მილიონ 240 ათასი ლარით განისაზღვრა. გურჯაანის მერიის სოციალური სამსახურის ხელმძღვანელის სოფიო ქუმსიაშვილის ინფორმაციით თითქმის ყველა სფეროში გაიზარდა დაფინანსება, მათ შორის ერთჯერად დახმარებებზე. ასევე გურჯაანის მერია უსახლკარო ოჯახებს ბინის ქირაში ასის ნაცვლად 200 ლარს გადაუხდის. მთელი წლის განმავლობაში მუშაობს მერია, რომ გამოავლინოს ის საჭიროებები, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აქვს. ძალიან ბევრი სამუშაო არის. ძირითადი საჭიროება, ალბათ მე ვფიქრობ, რომ სამედიცინო კუთხითან დაფინანსება, ვისურვებდი, რომ ეს გაიზარდოს და გაიზარდოს კიდევ ბავშვიანი ოჯახების დახმარებას იმ მოწყვლადი ჯგუფებისთვის, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში არის. ჩვენ გვაქვს აგრეთვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დახმარების პროგრამა, რომელიც ცალკე მოიაზრება აი ამ პირთა დახმარებას. წლიური ლიმიტი გაზრდილია, თუ იყო 600 ლარი, ახლა უკვე წლიური ლიმიტი 800 ლარია. ბავშვიანი ოჯახების დახმარების პროგრამა გულისხმობს მეოთხე და ყველა შემდეგ ბავშვზე 100 ლარის დარიცხვას ყოველთვიურად. ხუთშვილიანი ბავშვი იღებს უფრო მეც 2400 ლარს და ასის შემდეგ ყველა შემდეგ 24-დან შემდეგ ბავშვზე დახმარება არის 100 ლარი.